Moge să amăbit pe gobre boi, spiva licartul limatologia, și moge ești țanuț na origare, modanul în copie, azbekshi, esaris polaris is brandis, da, la mazi, quadrocicli, piroli, da, ripactiura, ce înti quadroze, sau țart are basul, șec pir de bif, pisat arconia, tam asta, șec heba, rogor, iuliditi se va pire broviaro, piroli, ci gaui gebra, rogor mușa obs, rogor ci ți adgulze, guac sunt holod, da, un holod. Gazi, ასე ვთქვათ, акселераტორი, რომელიც აი ეს პატარა ბერკეტი არის და გვაქვს მუხრუჭი, რომელიც არის მარცხენა სახეურზე. Და სიჩქარის კოლოფი. Ну, мотосган, რა თქმა უნდა, საკმაოდ განსხვავებული. Და ნეუნდა შეგვიძლია ცადოთ გასვლა. Აუ, რა უცნაურია. Ერი, ნეიტრალი, ელი, რომელი არის? Drive-ი რომელია? Hi. H-ი არის? Okay, გასაგებია. Aha, всё, გასაგებია. Wow! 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 Rato oblavs. Wow, amas jani unda da chidaoban domebia. Ravi. Kai janze tu ar khart. Wow! Au zan kaiya. Zan kaiya, megobrebo. Es aris. Quad turebi. Azbekshi, vinca ket mohvdebit, an cel sapirebt chamosvlas. Auchileblat chamodit. Moikitkhet es zhan kai khalkhi. Justitsiis sakhlis zustad mopirdapire mkhares ari. Akhaori justitsiis sakhlis pirdapira zustad da gonia ro zhan magrad gaertobit. An transport chirdeba. B1 kategoria martvis motsmoba. Au ai. Vobshche verapers ver videb, rogor unda vataro, imitaro Tan dres ძალიან ბევრი ვიცურე და ხელები მქონდა ისედაც დაწყვეტილი ეს კუნთები და მაგრამ ეჭიდავები შეიძლება ითქვას. Მაგრად მიჭირს სიარული. Აა პირველი ცდა და ეგრევე თოლში. Ვა. Ვა. Ძალიან დიდ ენერგიას მოითხოვს ეს მეგობრებო. Ალბათ ძალიან მარტივი ჩანს შორიდან. Tomb Raider-ში იყო. Ერთ-ერთ ტურში ჯდებოდი ესეთ რაღაცაზე და იქ ძალიან მარტივი იყო. Ერთ ღილაკს დააჭერდი და მიდიოდა და აქ საერთოდ განსხვავდება. Wow. Ძალიან სასიამოვნო არის ძალიან. Ვერ ვიგებ ხოლმე რა სიზავს, აი რა მოლოდინიც მაქვს. Ისე პირველიც და გირჩევთ რომ შრალზე ცადოთ, იმიტომ რომ აჰა. Wow, რა შედარება. Როცა თვითონ პოულობს თავის კალაპოტს, საბურავი, როცა ასფალტზე მიდიხართ, ვერც კი შევადარებ იმ ხელას სხვაობა არის მართვაში. აი ამ დადებულ და რამოდენიმეჯერ გადაყენულ თოლში გაცილებით რთული ატარება, ეხლა არ ვიცი რამდენად ვიდეოში ჩანს, მაგრამ თითქოს სულ დრიფტში ხართ. ტრაკი სულ გაქნეული არის, აი რანაირად. Wow. Wow. Გავოფლიანდი. ყოველთვის მოჭიდებული ვარ, ჩაჭიდებული, ჩაბღაუჭებული ვარ ზედ. ნახოთ. იმედი არ გადავაყირავებ. აი ხა უკვე წარმოდგენ. Wow. ელებიც მომეყინა საკმაოდ. აქ მინუს 6-ია. აა, ეხა მივხვდი. გაზი უნდა აძლიო, რაც შეიძლება თამამად და მოურიდებლად. Მე უფრო პოულობ გზებს იმისთვის, რომ რაღაც შტერობა არქნა.
კაცი დავტანჯე. Მე მელოდება 9 ჯერ გაჩერდა. Კაი. ჩემი აზრით უნდა ვეცადოთ რომ არ დაგვიყანდეს, იმიტომ რომ რამე აქ დაბრუნება ძალიან რთული იქნება. Ua! Rauci, pirueli ctistuis ce mi tavari mizania ro ar gadauqirav de motocicletsa sai saerto dar gaus da bevri itkhos khome amarkhze davdo kvadroebits da ager pirlad momesa shesadzlebloba ro rom gametesta okhmorbliani transporti es kvadrocikli asave khaut bagits ase rom bevnari gamoslebis migeba shegizliat tu aket iknebit kide ertkhel vitqi rom autsebat miakitkhet justitsiis saglis mopirdapire mkhares shegizliat zan magrad isianonot ai zalian magrad saotsari gantsda ari arafit ar chamouvardeba motosikletes da orborblian transports bevri albat itqis ro nu rogo rogo sheleba mat chedareba magram me upro imas gulis khob rom es saerto tskhva kaifia da sul tskhva ragatsa sul tskhva gamostileba da sul tskhvanaeri მართვა და სულ სხვანაირი სიამოვნება შეგიძლია ამისგან რომ მიიღოთ რომელიც აბსოლუტურად არანაირად არ არის კავშირში ორბორბალთან. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა რომ საშუალება მომეცირო გამესინჯა ასე ვთქვათ ჩემს ცხოვრებაში პირველად კვად 4 ბორბლიანი ტრანსპორტი ეს არის განსაზღვრული იმაზე რომ გაუვალი იქნება იქ სიტუაცია თუ არა თქვენ ყველა ვარიანტში ყველა შემთხვევაში გახვიდეთ ყველანაირი დაბრკოლების გარშემო მათ შორის რა თქმა უნდა შედის თოვლიც მათ ვინც პირველად ჩამოხვალთ აქ და პირველად გადაწყვეტთ რომ ეს ტრანსპორტი იქ ირაოთ უბრალოდ ერთადერთი რაც აქედან შემიძლია გირჩიოთ ივარჯიშეთ იმიტომ რომ ძალიან პატარა მონაკვეთი გამოვიარეთ და დამაწყდა ხელები არ არის ეს მათთვის ვისაც გონია რომ იქ PlayStation-ზე როგორც არის რომ დაждები და X-ს დააჭერდა მიდის ეგრე არ მიდის საკმაოდ დიდი ჭიდაობა უნდა ერთი ორი სიტყვით რომ გითხრა თქვენი საქმიანობის შესახებ რამდენი ხანია რაც ეს კომპანია არსებობს და როგორ მუშაობთ რა პრინციპით ვთქვათ როგორ ხდება ამის გაქირავება ტარიფები როგორი არის რომ იმ აყურებელმა ვისაც კვადროები აინტერესებს და ყაზბეგში მოხვდება ან აქეთ აპირებს წამოსვლას უახლეს მომავალში რომ მოგმართოთ კი ბატონო პირობში აპირებს ჩვენთვის ჩვენი კომპანიის ის თქვენი ინვესტიციის ლოგო რა შეიძლება ამ ტექნიკას და ჩვენს საქმიანობას ჩვენი კომპანია დაარსებული 2017 წელში ვაწყობთ სამოყვარულო ტურებს სანახაობრივ ტურებს ვინაიდან აჰაში ვართ და ყაზბეგში სანახავი აქ ძალიან ბევრია ძალიან ბევრია ბარის და კი მაგის შეხსენება მგონი არ ჭირდება ვინც ქართველები უყურებთ ყველა მიცით რომ საოცარი ადგილებია ლიმიტაცია ასე რომ ვთქვათ რომ არ გახდეს ყოველ ტური ტარიფები როგორი არის ამ ტექნიკის კირაობის და თუ ყავს სხვა ტექნიკაც კი რა თქმა უნდა ჩვენ ყველანაირი უგზობის ტექნიკა ყავს ასე რომ ვთქვათ კვადრო ბაგისტის ბურანი ტიპები და ასე ვთქვათ ყველანაირი სიტუაციაში რომ იყოს შესაძლებელი ერგებით ასე ვთქვათ. დღესდღეობით ეს ტარიფი არის მინიმალური არის 30 ლარიდან მაქსიმალური 600 ლარამდე დღესდღეობით. გასაგები ეს ალბათ გულისხმობს ვთქვათ გრძელ გზაზე წასვლას. გულისხმობს კი. იმ ადამიანების წამოყოლით ვინც დაგეხმარებიან ადგილზე ინსტრუქტაჟში და ყველა. და ინსტრუქტაჟის ჩატარება. კი. მეგობრებო დღევანდელი სიტუაცია იცით როგორიც არის საკმაოდ დამძიმებულია ისევე როგორც ტურისტული ასევე ძალიან ბევრი სხვა სფერო ამ მიმდინარე COVID პანდემიის გამო და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ მალე დაუბრუნდებით ჩვეულებრივ ცხოვრებას და ეს ადგილიც უფრო გამოსოცხდება თუმცა სიმართლე გითხრა ის ძველებური ხალხმრავლობა არ არის მაგრამ მაინც ასე თუ ისე რაღაცა მოძრაობა შეიმჩნევა რაც ძალიან კარგია ჩამოდით გვერდში დაუდექით ადგილობრივ ბიზნესს და ძალიან მაგარი ტრანსპორტი არის მე მინდა რომ ყველას ურჩიო აბსოლუტურად ვინც ამ ვიდეოებს უყურებს და ვისაც ჩემი აზრი აინტერესებდა აგერ გზაზე კინახეთ როგორ ვიწვალე მაგრამ ნუ მე სუპერ სკინი ვარ შესაბამისად ამისი ენერგია იმდენი მე არ მომეპოვება რამდენი შეიძლება სხვას მეგობრებო მოემზადეთ კარგად ჩამოდით და მაგრად ისიამონებთ არინანებთ იმიტომ რომ მართლა სასწაული შეგრძნება არის და დიდი სიამონებით გავატარებდი ამაზე თქვათ თუნდაც ერთ მთლიან დღეს. აი ძალიან საინტერესო იქნება როგორი გამოცდილება არის ხოლმე, რას ამბობენ ხოლმე ისინი, ვინც მთელი დღის განმავლობაში ზიან. სპორტულმა მოტოციკლეტმა ის ის აი ცოტა თავისებური ჯდომის პოზიციის გამო აი წელი ზურგის ტკივილი მაგრად, იმიტომ რომ შეჩეული როცა არ ხარ ეს ხრევი იღლება რა.
ამ ტრანსპორტზე როგორ ხდება? ნამდვილად მარტივად ადაპტირებადია. ხდება უსაფრთხოების ჩარჩოებში, ესე რომ ვთქვა. ადვილია, მაგრამ იცის ერთადერთი ემოციის დაღლა. ანუ ეს საათიან ტურში, ესე რომ ვთქვა, ძალიან გეღლება ემოცია. აი ვითომ არაფერი, მაგრამ დაღლილი ხარ. ემოციურად ხარ დაღლილი, ახალი ემოციითა. ეიფორი ძალიან დიდი აქ, ეს ეიფორია ნამდვილად. მიუხედავად იმისა, რომ 20-ით მოვდიოდი, მოფორთხავდი. მიუხედავად ასაკისა, გამოცდილების ტური, ყველაფერს მიუხედავად, აქვს ერთ-ერთი დიდი პლუსი, ღლის ემოციურად. აჰა. კი ბატონო, რა განახლება შეგიძლიათ ხელს? აჰა, და რა არის ის რჩევა, ვთქვათ, რასაც იმ ადამიანებს მიცემთ, აი ვისაც სურვილი ექნება, რომ ჩამოვიდეს და ემაზე დაждდეს. არის ისეთი, რაც აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს მან, ვისაც საინტერესებს კვადროსპორტი. პირველ რიგში სიფრთხე და უსაფრთხოება. აჰა, ამაში რა იგულისხმება, ვთქვათ, ეკიპირების გარდა არის კიდე რამე ისეთი, რაც აქ განსხვავებული არის, ვთქვათ, მანქანისგან? ეგზა მაყოლაფრის გარდა არის ერთ-ერთი დიდი ნიუანსი. როგორც გაუთავამდები იმაზე მეტად, ვიდრე შეგიძლია და ვიდრე იცი, გულს გატკეს საკმაოდ. გულსაც და თავსაც. რაც მოგიო დავითაო, რამდენ საწვას მოიხმარს, თქვათ, საშუალო და რო თქვათ, რამდენამდე კუბიანი არის? ეს გახლავთ 400 კუბიანი, როგორც ჩანს, მოდელის დასახელებაშივე არის კოდირებული. მეორე 50 უფრო განახლებული ვერსია ტურის შეფერილობა. აჰა. საწვასაც შეიძლება 18-დან 25 ცოტა მეტრზეც ადის. გასაგებია. მაგრამ ამითი 100 კილომეტრის დაფარვა მგონი, 100 კილომეტრი ძალიან ბევრია, იმიტომ რომ საშუალო სიჩქარე, სტატიკური სიჩქარე იმდენი არ არის, რამდენი თქვა ავტომობილთან ბაიკი. ტურიერიზა ცოტა არამეზე გათვლი, უფრო გზაობაზე არის გათვლი, ვიდრე მანძილზე. კი ბატონო. რამდენად კომფორტული არის მძღოლისთვის, როცა მგზავრი უზის უკან? აი მოტოზე იგრძნობა ძალიან, იმიტომ რომ დამატებითი სიმძიმე ცვლის მანევრს. აი აქ როგორ ხდება თქო? როგორც შეიცავს და ამიტომ ყავს ორკაციანი კვადროები სპეციალურად იმისთვის, წვილებისთვის, მეგობრებისთვის, ვისაც უნდა ერთად დაჯდომა. კონკრეტულად მაგისთვის, ვინც ჩამოდიან? კი ბატონო. მაგისთვის როგორც? გასაგებია. რამდენად სახიფათოა და რამდენად ხშირი არის ხოლმე თქვა გადაბრუნება? ეხა თქვენ პრაქტიკაში რამდენად ხშირია ხოლმე, რომ გადმოვარდა და რაღაცა დაიზიანა ადამიანმა, რამე მოიტეხა? თუ ქონიათ ესეთი პრაქტიკაში? ძალიან იშვიათი არის და თითქმის, რავი, აი 99% არის შეზღუდული, მაგრამ ჩვენს ქონია ესეთი შემთხვევები. აჰა. ეს გამოდინებს იქიდან, რომ არ დაემორჩილები ინსტრუქტორის გზას, ინსტრუქტორის რჩევას და არ გაიგონებს სიტყვას უბრალოდ. ინსტრუქტორის წინ მორბენალი კვიცი, რომ გელმა რო შეჭამა, ეგეთი ამბავი არის. კი ბატონო. იმიტომ რომ ჩვენი გზები გათვლილი არის იმაზე, რომ ადამიანი არ გადაყირავდეს. აჰა. აჰა. გზები დაწესებით მაგით და როცა ეს ფაგზით აპირებს, ესე რომ ვთქვათ, რომ გადაუხვევ გზას, იქ ღმერთმაიცის ადახვდება. გაუყვალავშის რეალს გავს ეს ყველაფერი და არასდროს არ იცი რა ხდება. ჩემო კარგო, ძალიან დიდი მადლობა. ნელ-ნელა გვაღამდება და დრო არის რომ დავიზრდოთ. ეს არის ერთადერთი წერტილი, სადაც შეგიძლიათ რომ მოხვიდეთ და ყაზბეგში თუ ოთხბორბლიანი ტრანსპორტი გაინტერესებთ, როგორ დადის, უგზოობის, აი ესეთი კვადროებზეა საუბარი, ბაგიწყავთ. შემოუარეთ იუსტიციის სახლის მოპირდაპირე მხარეს არის აკაური იუსტიციის სახლის, რა თქმა უნდა, თბილისში სოკოებთან არ მიხვიდეთ და მიიღეთ ეს საოცარი სიამოვნება. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, შეგვიძლია უკანაგზაც გადავიღოთ, გაგიზიარებთ ჩემ ემოციებს და გამოსილებას, ისე რომ არ დაგვაღამდეს და უკანაგზა ვბრუნდებით და აღმართში მიცურავს საკმაოდ თამამად. აღმართში პირიქით საბურავი ჰაერში ტრიალებდა და ცოტა უფრო მეცვაძლევდი ძალას და აღმართში პირველი რაც იგრძნობა მუხრჭით მოვდივარ, რომ სადმე დაუგეგმავა და არ გადაფორთხიალდე. როგორც ხედავ, ჩერცვალეთ კვადროები, ეს 400 კუბიანი მოდელია. იმას რა თქმა უნდა ძალა მეტი ქონდა, მაგრამ მაგას ჯერ მე ვერ გრძნობ. კუბატურა აქვს უბრალოდ იმას მეტი და თან ინჟექტორული იყო ის. ვაუ! აუ რა ლამაზია. ძალამაზია ქაურობა. ძალიან. სულ მაინტერესებდა ხოლმე, რას გრძნობდა ჩემი საყვარელი პერსონაჟი თამაშებიდან. ეს არის ლარა კროფტი, Tomb Raider. ჩემი საყვარელი თამაში, უდიდესი ინსპირაცია ყველაფრის, რაც გამიკეთებია ამ ცხოვრებაში. იქ ერთ-ერთ ტურში იყო, ზევოთ რა მოდიოდით, მაშინაც ვახსენე, რომ ძალიან მარტივი იყო, დააჭერდი იქ ერთ ღილაკს ჯოისტიკზე და მიდიოდა და სულ მაინტერესებდა თვითონ ლარა რას გრძნობდა და აი ეხა გამოცადე ცხოვრებაში პირველად ადეკვატურად. გადააღმართ შედარებით უფრო ისე აღვიქვა უკვე, აი რაღაცა გონებამ. ვა!
Ai ცოტა gazi რომ მივეცი და მე ერთბა შადრო მომინდა გაშერება. Ისე მარტივად აღარ მოიქაჩა ჩემკენ მუხრუჭის სახელური. Უკვე წარმომიდგენია ნომერში რომ დაბრუნდები. Როგორი იქნება შეგრძნებები? Არა, დღეს ალბათ არა. Აი ხვალდილით იქნება ძალიან კარგი ამ ხელების, კუნთების გრძნობა და ზურგის. Აუ ძალიან კაია, ძალიან სასიამოვნოა. Ai am patar-patar dabrkolebebis, tu amas sheileba dabrkoleba erkvas, nu chemtvis kvia, gamostilin zgolisvis, ratkmaunda es araperi, aragzasits ekha me modivar, tumsa ar dagvaviçqes, ro es chemi pirvelits da ari da. Dabrkolebebs ase vtkvat ro lakhavt, rasats kvia, sor adgilas gadavla da ragats sando adgilebis povna, magari tvitkma qopilebis shegrdzneba moak. Khedavt ruli miketsili mak bolonde titkmis marjni da tsin mivdivar, anu es ras nishnavs khvdebit, kho? Imas rom miutsuravt, megobrebo. Indenad momeçona ro ekha ukve davinteresti Tbilisis shemoganeshi sad ari, amis mzgavsi gartoba ro paralelurad tu ar gadavighe ise chemtvis mains chota chaverto am ambavshi, imetoro eses zaan magari. Da ratkma unda rotsa aset sportzeb saubrovt, sheuzlebeli aris ro ar vaxsenot enduroebi tasvlelebi chveni orborbliani tasvleli dzmebi. Romlebiț, ai am cu la persganistian zustat. Albat că ideu fro extremalurat, da, ideu fro aranormalurat. Rata o coșină, baruiți, si martle ghitat, am ceapcut și sunt cu arazul să armici de holme, ce am ceapcut imi ahuras, AGVS K3, asami cartulat, la cartulat, mara, rogoștu snopt, magas, mag model se ga. Au, zanca ia, gata mame, ba studiaș, odna. Muhruș tcuio. Ua! Muhruș tcuila ucer khels. Goni aru, a, saertod ar reagirebs momentebshi. Es imis gamo, ro tolze vart. Cheulebri zedapirze, anu shral zedapirze, ara gaqinulze da ara tolze. Saertod gantsda tsva ikneba da albat mochidebas da shesabamisad. Shegrdzneba imisa ro mzgolsa ak kontroli sadaveebi khelshi. Upro meti ikneba ra tavistavat. Ai indenad emotsiuri ari amis tareba da iseti ganztebia ro saertod ar shemtsiebia garet minus ar vichi randomia 8 albat unda chavkhedo prognoz ekranze albat khedavt patara minatser sadats mimdinare amjamindeli temperatura tseria dagvaganda da ase visats gainteresebat GoPro rogori igebs gamit da rato ar makholme gamis vlogebi. Makhinji realoba GoPro gamit igebs sashinlat zan kai ai zan zan magaria. Ეს უფრო მსუბუქია ეს მოდელი როგორც ჩანს. მიუხედავად იმისა რომ დაღმართში მოვდივარ და უფრო მეტი სიფრთხილით ვარ, იმის გამო რომ აი მუხრიც რო ვაჭერ როგორც გითხარით, თვად ისე კარგად არ რეაგირებს და არ იჭერს, ეს არ არის ამ მოწყობილობის ბრალი, ეს იმის ბრალია რომ ყინულზე დავდივარ ფაქტიურად თოლზე. ბოლო დროს ძალიან ბევრი დაინტერესდა მოტოლოგინგის და რა თქმა უნდა მე ამას მივესალმები, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი არხი იქნება, რაც უფრო მეტი ორიგინალური ახლებურად დანახული უფრო მეტი ახლის მთქმელი არხი იქნება საქართველოში გაცილებით გამიხარდება და რა თქმა უნდა მახარებს როცა მესმის ხოლმე უფრო მეტი იმაზე რომ უსაფრთხოება უპირველეს ყოვლისა, იმიტომ რომ ეს არხი ამ იდეით შეიქმნა თავიდანვე და ამ იდეას ემსახურება და მოემსახურება ალბათ სულ იმ ყველაფრის პარალელურად რაც აიტვირთება და დაიდება მოტოებზე, ორბორბალზე, ოთხბორბალზე, საერთოდ როგორც ხედავთ არაფერია თურმე გამორიცხული, ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდი რომ ერთ დღესაც ასეთი ეპიზოდი შემოგიერთდებოდით და ძალიან სასიხარულო არის ეს პირიქით მე მივესალმები რომ მოტოციკლეტები ორი ბორბალი უფრო და უფრო ხშირად ჩანს თბილისის ქუჩებში და უფრო და უფრო მეტი ადამიანი რომ ინტერესდება სხვათაშორის მდედრობითი სქესისგანაც გაცილებით მეტია ინტერესი ადრე თუ იყო ხოლმე რომ ინბოქსში შემოდიოდა სხვადასხვანაირი მესიჯები იმის შესახებ რომ ხო არ გავიკატაო და ლამასო გოგოებისგან ახლა უკვე მოდის ხოლმე კითხვები რომ თვითონაც უნდათ რომ თავად ატარონ და როგორ დაიწყონ ეს ყველაფერი ეს აინტერესებს ხოლმე რასაც რა თქმა უნდა მივესალმები და რაც ძალიან ძალიან მაგარია წვრილებით იქნება მოყოლილი რითი ვიღებ რა ტექნიკით ვიღებ როგორ ვამონტაჟებ და როგორ ვართმე ხოლმე ამ ყველაფერს თავს ყოველდღიური საქმიანობების და ბევრი რამის პარალელურად და როგორ არის შესაძლებელი რომ კომპაქტურად აკეთო ეს ყველაფერი სტუდიის გარეშე საოცრად მალევე აიტვირთება ის ვიდეო სადაც საუბრობ თითოეულ იმ მოწყობილობაზე რომელიც შეადგენს აი ამ სრულ ჯაჭვს, რასაც ვიყენებ ამ მოტოვლოგების გადასაღებად და მოიცავს აუდიოვიზუალური ჩაწერისათვის საჭირო ტექნიკას და სამონტაჟო პროგრამას და აბსოლუტურად ყველაფერს. Ну, ფაქტიურად ღიად მოყვები თავიდან ბოლომდე, როგორ ვაკეთებ ამას და ამის მიზეზი ის არის, რომ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით მოხშირდა ესეთი მესიჯები, რომ აი რითი ვიღე, რა თქმა უნდა.
მასრითივი წერდა ასე შემდეგ ხალხს აინტერესებს და რა თქმა უნდა ამის დამალვა და შენ მე შენ არ გასწავლი და მარტო მე უნდა ვიცოდე არანაირად არ არის არც ეთიკური და არც ადეკვატური და პირიქით ყოველთვის ღიავარ რომ გავაზიარო რაც ვიცი და ის გამოსილება რაც ამ 5 წლის განმავლობაში დავაგროვე და თუ ვინმე ეს რამეში გამოადგება მე ამით ხოლოდ მოხარული ვიქნები და ბედნიერი ნელ-ნელა ჩამოვბრუნდით საკმაოდ პატარა გზა იყო მანქანით გასავლელად მაგრამ საუკუნეს გავდა კვადროთი იმიტომ რომ საკმაოდ რთულია პარალელურად საუბრობდე და პარალელურად პატარო ეს ტრანსპორტი აბა ეხა ეს Silent Hill-ი არ არის რაც ხდება ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყველას რომ გიყურებთ არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა და შევხვდებით ძალიან მალე შემდეგ ეპიზოდში დროებით